ბიჭო, ადექი წარმოდი. აუ ბიჭო, რა იყო? აუ. რამდენი ხანია დაგათრულ ბიჭო, მეთქი ნამხარი. ხო რა ბიჭო. კიდევ კარგი ეს სოფელი ვნახეთ და მოვიდეთ. ხო, თორემ რა ვიცი ალბათ. მოგესალმებით მეგობრებო, მე შოთკა ქრიქს და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ზერაიკის მეოთხე ეპიზოდს. ნუ მოკლედ დრეიკმა გამოგვეკიდა, ყველაფერი დაიპყრო ვაფშე რაც მქონდა. ყველაფერი ის ხეზე ამოვიდა და დაგვინტრია ყველაფერი, ამიტომ წამოვედით, გამოვიქესით, აი არაფერი აღარა გვაქვს. და ამიტომაც აი ამ სოფელში შევაფარებთ თავს. იმედა მოგეწონებათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქთ, გამოიწვეთ ახლა და გაკიდეთ ზღვა კი რა გამოჩეთ სხვა სხვა ვიდეოები. ახლა კი შევდეთ. ბიჭო ძალიან ქშია ხა, ბიჭო მაგ მწყარი იყო. ბიჭო ვინმე სოფლელებს გაესაუბრე შეიძლება შეგვიფარონ. კაი ბიჭო მოდით ნახოთ. ხო, აი ის ვინ არის? აი გაგერ არის ბიჭო, აი აგერ, დაესაუბრეთ ამას. გამარჯობა. შეიძლება ცოტა ხანი თქვენ სახლში დავჭეთ, იმიტომ რომ აი ახლა განმოსულება და ვაფშე ვეღარ ვშოულობთ რამეს. ამ სახლში ვერ დარჩევთ, მაგრამ სახლს მაგჩ. კარგი. აი იქით წადით და ნახავთ. აი ეს სახლი ყოფილა. წამო ბიჭო, აგერ ეს სახლია. აი ეს სახლია. ბიჭო, ნახე რა ხმალი, აიღე, აიღე. აი აგერ ბიჭო, აიღე მიდი. იმედია შეიძლება აღებ. კაი, წამო ზემოთ ავიდეთ. ნახევრად გაფუჭებულია. წამო დავიძეთ ზემოთ, აბა. ოპ, აი აქ. ცხვარი ჭანა ვინც შია. აი აქ არის სამი ის რა ქვია. აივანი. ერთი საწოლია, ნუ არ ოლო მოგვიწევს. ო ბიჭო რა. საჭმელი არა აქვს აგინს თუ რა არის ბიჭო? არ ვიცი რა, ვაფშე რამე არა. კარგი, წავალ და რამეს ნახავ რა, შენ იქამდე მაგ რაღაცები. კარგი ხო. კაცო, ქალბატონო, საჭმელი ხო არ ვიცით საიდან. აი იქ ჩემი ბაღჩაა და იქ მოწყვიტეთ. ნებას. კარგით, მადლობა. აი მეგობრებო, მან ბაღჩაში წავიდა. ჩვენ კიდე აქ სახლში დავრჩით. როგორც ხედავთ, რეიკმა ყველაფერი წაგვართა. აი, ვა, აქ ბიჭო რაღაცები არის. ეს იჭებავანე. კა, ხორციც არის ბიჭო ორი. გამომწვარი. ხო, კარგი. მაგრამ არ იჭმება მეგონი ესენი. არა იჭმება, ეს რა არის? უკაცო, ბიჭო! ეს ვისი კარიბჭეა? ესეც იჭმება. ქალბატონო, ეს რა კარიბჭეა? გაგენ წავიღებ. ამ კარიბჭეში ჩვენიანები შემოდიან, მაგრამ ახლა ვინმეს ვეძებთ რომ აქ იმუშაოს. რატო? რომ დაგვიცვას რეიკის. რეიკი აქაც იყო? უფ. ხო, კარგი. უკაცო, ბაღჩა უკვე. ბიჭო, სად არის ეს წასული ნეტა? არ ვიცი, მაგრამ დავიზიანებ და იმედია მალე მოვა. წავალ მეგობრებო, დავიზიანებ. ჭურჭი გავიხვიცო, სად არის ამდენი ხანი ის? სანდრო! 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 ო! სად ახარ ბიჭო? სად ახარ ბიჭო? ძარცვა? კაი ხო, კაი. ჯუმათ ვიქნები. არ დაგადგეს ბატონო. იქეთ რაღაცა წასასვლელია, წავიდეთ? აი აქეთ არის წასასვლელი მეგობრებო. აა, გასასვლელია სადღაც. წავიდეთ მე როცა მოვა. დაიმონდები. ოპა, ბუთიჩები, კაი, სად რომელ სახლში ხარ ბიჭო, ვერ გხედავ. რაღაც მყიდარი ტიპის სახლია, წასვლელები არიან. ო. ო, ქვემოთ შესასვლელია. ბიჭო, მაგ შენ ჩუმად ილაპარაკა, მე მაგრამ მე აქ ხმამაღლა ვილაპარაკე, იმიტომ რომ მას ეხა რეიკი აქ არ არის და ჩუმად რა თქმა ლაპარაკი. შენ ჩუმად ილაპარაკე, რომ სახლს არ ცვალ და რა ვიცი. ეს ბიჭო ცხენია არის აქ ტახტის. რაღაც ამ ტიპს ხედავ. რა არის ბიჭო? შუგერქეინების ბაზარია. ოპა, წამოდი ბიჭო. აუ, სად ახარ იმენა? აი აქეთ გასასვლელი და მე მგონი იქ საჭმლები იყიდება ანუ რამე და წავიდით. კარგი ჩუმად. ჩუმად იყავით თორემ დაგიკავენ და მე მარტო ხო ვეღარაფერს ვეღარ გავაკეთებ. აქ არაფერი არ არის. ჰეი, ჩემს სახლში ვიღაც იყო. ვაიმე ბიჭო. გისმენ? ჩემს სახლში შენ იყავი? თქვენ სახლში მე რა მინდა? აბა? წაღან კიდევ ვნახე ვიღაც, შეიძლება შევამოწმა. დეტექტივი ხარ თუ ვინ? დიახ, ადრე დეტექტივად მუშაობდი. ის რა ეფსად ყვები ბიჭო, ვერ არის. აი, მოდი მაშინ გაჩა. მაგრამ მეგობრებო, მართლა დეტექტივად მუშაობდა ადრე და კი, მაგრამ დაგიჯდებათ. რა? მე მომიცით ახლა დეტექტივ სახლ. მოვიდა. სად არის ბიჭო ეს ამდე? აჰა, ეს ხმალი. წადი ახლა მე მშედი. აი მეგობრებო, არ ვიცი აქ რა გავაკეთო ახლა მეტი არაფერი არ არის გასაკეთებელი აქ. საჭიროელი იყო ხო? ნახში ვისაც ავიღებ, მოდი. შეიძლება დაგჭირდეს და აი ამ რაღაცებსაც ავიღებ. ეს აი შევიდეთ და ესენი ასე ჩამოვაწყოთ და ესეც ასე თუ არ გჭირდება ესე. სად ხარ ბიჭო, მოხვედი? საწოლი, აა ისე ერთი გვაქვს ხო? მოიპარე. აქ რას აკეთებ? არა, ამ სახლის პატრონმა გვაჩუქა სახლი და მინდოდა გავესაუბრო, მადლობა გადაუხადო. აი, კეთა ახლა. ხო, კარგი ვნახე. ბიჭო, ამოდი, მალე წამოდი, ეგ მატარებლის არის დებილო. ეგ მატარებელია. უი, ხო, შემიშალა. რა სიძნე გეთრიაკი და მივიდე. ბიჭო, იქეთ სადღაც წასასვლელია და მალე მოდიო წავიდეთ. მოცოდი ბიჭო, ცოტა რაღაც. მეგობრებო, აი როგორ გარემო რაღაც საშიში, არ ვიცი რატომ, ღრუბელია, მოეღრუბლავს. რაღა. კიდე დარჩა ბიჭო. აბა რას აკეთებ? წამოდი ბიჭო, გეყოფა რას მოიპარე რამდენი რაღაც. არ მომიპარავს. აა. ხო, ჩამოვალ ახლა და წავიდეთ იქა. მაშინ ხედავ. რაები? მაშინ შენი შარვალი და ისინი მომეცით, ქუდი, ტყავის. ბიჭო, ფულ არმორია. დამიყარე. შარვალი და თავი დამიყარე. იმიტომ რომ მე მარტო ის მაქვს. კოფტა რაც მინდა ბიჭო. ყველა მაქვს, ყველა მქონდა და შეხედე კიდე. აი ამას და აი ამას ჩავიცვი. ეს 4 fire aspect 2. რა არის ბიჭო, არ წამიცვანი, რა არის? ბიჭო, არ დამარტყა იქ, ბიჭო, არ დამარტყა. ორი ერთ დარტყმაში გავიგე. მაშინ ის ხვალ მომეცი რკინის. ეს დაფიჭებულია და გამოფენილი. არ ვიცი, არა, მაინც ხომ მექნება. ბიჭო, საწოლით მოვიპარე. ხო, კარგი რა. წამოდი იქეთ ტყე იყო და წავიდეთ იქ აბა. წამო ბიჭო, გავიდეთ რა. დამოცადე ბიჭო. ეს სად დავდო ჩემი საწოლი? ბიჭო, აი მაგერ დავდი. სიო, წამოდი ახლა. სადღაც იქეთ დავინახე რაღაც გასასვლელია და წამოავა. ის გავიხადოთ რა იმ პატრონმა არ დამინახოს. ბიჭო, უთხარ რომ ვიყიდიო მე. უი, ხო ბიჭო, იქეთ სამუშაოზე ვიყავი ამდენი ხნით ვიყავი. აუ, შენ სისხლები გაქვს კიდე. რაღაც ხო, ცოტა ხნით ვმუშაობდი და შეხედე რა ვიღაც. ოპა, ერთი დაიმოდი. ასე თუ კიდევ იმუშავებ, ბევრ ფულს ავიღებ. ხო, კარგია. ცხენები. სადა? ამ ცხენებს მე ვყიდ. ორი რა ღირს? ერთ დაიმონდი. ბიჭო, იყიდე ბიჭო და წავიდეთ. კარგი იყოს. აჰა. წავიდეთ. მე ბიჭო, გავეგვი. ორივე უნდა გააღვ. ორივე გააღი და გამოდი. სულ წამოდი აბა. აი გასასვლელია, დამწავით, სადგას ბიჭო, გაესაუბრი. ა მაგას ვიცნობ დავმეგობრებ. გასვლა შეიძლება, მაგრამ იქ არის ტყე, ამიტომ საჭმელი შეიძლება მოიპოვება. მე მაქვს საჭმელი, მაგრამ ხო მოიპოვოთ. კაი, წამო, სადა ხარ? ბიჭო? ხო. კინის არ მორიგიდა? კი, და ხმარიც, იმიტომ რომ ეს ხმარი გაგატეხილია. ეს კიდევ. სად არის კიდე რაღაცებს იპარავს თუ რა არის? კატა. სად არის ბიჭო ეს? კიდე მოიპარა უეჭველი რაღაცები. შენთვის ვიპარავ. ოპა, სად ახარ მერე? კინის არ მოვიდა. კატა აქ, ჯდას კატა მისთვის. ოღონდ არავინ არ მოვიდეს. ხო, კარგი, გამოდი. გამოდი ბიჭო, გამოდი მალე რა კიდევ აქ? აი რა. მოკლავენ. ვინ უნდა მოკლან? სად ახარ ეხლა როგორ მაინტერესებს, მაგრამ ანაირად დაგინავ. მაგ რას აკეთებ? რა? მაგ რას აკეთებ? ჩემი კატა გამომექცა და აა, კარგი იყო მაშინ. ბიჭო, მომეცი არ მაქვს, სად ახარ? სად ახარ? ო, მოვდივარ კარიბჭესთან. მაგით არ არის ბიჭო. აუ, იმაგ. კაი, მოდი დამიყარე რაღაცი. სად ხარ ბიჭო? კარიბჭეში გახვიდი უკვე? ხო, კარიბჭესთან ვარ. ბიჭო, უკან დაბრუნდი. ჩვენი სახლის უკანაა ბიჭო. არა, ჩვენი სახლის უკან არა ვარ. ჩვენ სახლთან მოდი ბიჭო. ჩვენ სახლთან მოდი მაშინ, ხო? მოვალ მეც. აგერა ჩვენი სახლი, მოვედი ჩვენი სახლი. აგერა ხარ, მოდი ბიჭო. მაგეთ არ უნდა წახვიდე ბიჭო. გამოდი, მოდი დამიყარე. არა, აჰა. ფეხზე რატო ჩაიცვი? ბიჭო, უთხრა რომ იყიდე, ვახ, რა უკნა იდახე. მე ჰაიდან. ჩემი სხენი. აი. ვიყიდეთ ქალბატონი. დამიყარე. კაი, კაი. ბიჭო, შენ იღებ ისევ. და კაი და გადი იქ. აი ეს კოფთა. ჩვენთან მოწვეულ ხარ ქალბატონო. ქუდი არ არის? ქუდი არ გაქვს? კი, ქუდი ხო. არ არის, არა შენ აქვს. კი, არ მაქვს. არ არის აქ ქუდი და. ემა ხო რა? აუ, აგ ეყოფილა. ბიჭო, ჩემი ხმალი გაქვს? ლოვე. ხმალი გაქვს? უი, ხო, ხმალი. აი. სოუსიო. წავოდი ახლა. წავედით ახლა. აუ, ბიჭო, გაიცოდე ჩემი არმორი ჩავიცე და. კარგი ხო? წამო. სად ახარ? მოდი აღარ კარიბჭესთან. ჰამიხ. სად კარიბჭესთან ბიჭო? მე წამომყევი მაგით კარიბჭესთან არ წახვიდე. აა, სხვა კარიბჭესთან? კი, წამო. ვა. აი აგერა. აი აქ უნდა გავიდეთ. სად წახვიდი? მოდიოდი თვითონ. უკან წამოდი ისე. აი აგე ვარ წამომყევი. აი აგერ არის კარიბჭე. აი ბიჭო, ტყე. ოგი ბიჭო. რა? სად ახარ? შენი ამაზე მეუბნებოდა ის ქალი. რაზე? სასამთავროები მოტეხე ბიჭო. ოპა. მეგობრებო, მე სასამთავროებს ვიპარო. რომელი ქალი გეუბნებოდა? რაზე გეუბნებოდა? ის არ გახსოვს რა სასამთავროებში და მებასდაბლეო, წადიო. აა, ეგ იქნებოდა. კი, გავიგე, წადიო, იქ არის საჭმელიო და ნებას გთავო რომ აიღობო. ქშიაო მე უთხარი. და შენ გითხრა ეგ რომ წადითო იქ არის საჭმელიო და აიღეთო. ზუსტად ერთი სტაკი საზამთრო მაქვს. ხო, ბიჭო. წავიდეთ ახლა. სად არის ცხენები, სად არიან ბიჭო? ცხენი მოტასის მე მგონი. აა, აგერ. არაფერი არ დატიო. ბიჭო, შენი ცხენი სად არის? მე მოდი, შემიგეცი. შენი ცხენი სად წავიდა შენი ცხენი ბიჭო? არა, ის შენი ცხენი. ხო, შენი ცხენია. წამომალე. თორე შენი ცხენი ძალიან შორს წავიდა. ამაში ხედე ბიჭო სად არის? მან რა უნდა კოლდერ მოდიო. მოდიო. წამო აგერ ტყე არის ბიჭო რა მხელა ნახე. წამო შევიდეთ ამ ტყეში. აჰა, აქ ბიჭო ის არის აქ. ოკეი. ოპა. ბიჭო აქ დავტოვო ცხენი. What the ეს რა არის? წყალში ადამიანი. აქ რა უნდა ადამიანს თან? ბიჭო მოხის რა არის? რა არის? რა არის ბიჭო? მე ვერაფერს ვერ ვხდები. რაღაცა What the heck ის რა იყო? რა იყო ის? ბიჭო რა არის? ჩქარა შემოდი ვაიმე. ბიჭო რას გავს ის? რეკი არა მაიმუნის ბიძაშვილია მე მგონი ბიჭო. ტყეში არის მეგობრებო რა. სად არის? What the heck? რა ხდება აი სახლში მენბის ქალი? შევარდა სახლში. შედით სახლებში, ლევიკი. ბიჭო, ეს შევიყვანოთ იქ, შევაგდოთ. შევაგდოთ. ამოდი. ო ბიჭო. რეიკს აქ რა უნდა? მეგობრებო, როგორც ხედავთ, რეიკი აქაც წამოსულა. მეგობრებო, თუ გინდათ მეორე ეპიზოდში წავიდეთ იმ წესში და ვნახოთ რეიკი, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. მეორე ეპიზოდ თუ მეხუთე ეპიზოდში შევართ იმ წესში და ვნახავთ რეიკს. ეხლა კი მეგობრებო, დაგემშვიდობებით, მეორე ეპიზოდში ნახავთ რეიკს ტყეში შევალთ და ნახავთ როგორია ის რაღაცა საზიზღარი. ეხლა კი დაგემშვიდობებით და peace.